27 ათასამეტი ხელმოწერა საკანონმდებლო ორგანოში არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებმა პარლამენტში გენდერული კვოტირების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივა დაარეგისტრირა. ავტორების განცხადებით, ქართული პოლიტიკა ვერ უზრუნველყოფს გენდერული ბალანსის დაცვას. ამ ინიციატივის კანონად ქცევის შემთხვევაში კი ქალისა და მამაკაცის როლი პოლიტიკაში თანასწორი იქნება. ქართულ პოლიტიკას აკლია ქალების ხედვა და გამოცდილება. ჩვენ გვინდა მეტი ქალი პარლამენტში. გენდერული თანასწორობის დამკვიდრების მორიგი მცდელობა პარლამენტში. კვოტირებასთან დაკავშირებული კანონპროექტი ავტორებმა უკვე დაარეგისტრირეს. ცვლილებები პარტიებსა და საარჩევნო ბლოკებს ავალდებულებს ისე დააკომპლექტონ საარჩევნო სია, რომ ყოველი მეორე განსხვავებული სქესის კანდიდატი იყოს. ყველა დონეზე გადაწყვეტილების მიღება, სადაც ხდება საქართველოში და სადაც იქმნება პოლიტიკა, მხოლოდ კაცები აკეთებენ ამას და მათ არ სურთ საკუთარი ძალაუფლების დათმობა. ჩვენ გვაქვს კიდე ხელმოწერები, უბრალოდ დროში შეზღუდულები ვიყავით და მათი გადამოწმება ვერ მოახერხეთ. ეს ყველა არის გადამოწმებული. დროებითი ზომების მიღება ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გასააქტიურებლად იგეგმება. არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები თანხმდებიან, რომ ქალებს პოლიტიკურ მოვლენებზე ზეგავლენის თანაბარი შესაძლებლობა ჰქონდეთ. თუ პროცესი იქნება დაფუძნებული მიღწევებზე, უნარებზე და ნიჭზე, მაშინ დარწმუნებული ვარ, ზუსტად იმდენივე ნიჭიერი და გონიერი ქალი მოიძებნება საზოგადოებაში, რამდენიც მამაკაცი. მესამე სექტორის პოზიციას კვლევების უმრავლესობა ადასტურებს. NDI-ის მიერ გამოკითხულთან 9%-ზე მეტი მიიჩნევს, რომ ქალთა ჩართულობა საკანონმდებლო საქმიანობაში საკმაოდ მცირე დოზითაა. 39% დარწმუნებულია, რომ არსებული რაოდენობა საკმარისია. ამავე კვლევით კითხვაზე, როგორი უნდა იყოს ქალთა ჩართულობა საკანონმდებლო ორგანოში, 39% მიიჩნევს, რომ პარლამენტში 30% უნდა იყოს ქალების პროცენტული მაჩვენებელი. 35% მიესალმება დეპუტატების თანაბარ გენდერულ გადანაწილებას. გეგმებთან ერთად მოლოდინიც დიდია. კამპანიაში ჩართული საზოგადოების წევრები კანონმდებლების მხრიდან პოლიტიკური ნების გამოხატვის იმედს იტოვებენ. თუმცა საკანონმდებლო ინიციატივის უგულებელყოფის შემთხვევაში ბრძოლას ნაცადი ხერხებით აპირებენ. ჩაუტება შეიძლება ეს იყოს როგორც კონსტრუქციული დიალოგი, პოლიტიკური დიალოგი, ასევე აქციები, რომელიც ასე ვთქვათ, უკვე აღარ გაუკვირდება საზოგადოებას. გენდერის თემა ალბათ ერთ-ერთია იმ გამონაკლის შემთხვევებს შორის, როდესაც ქვეყნის მართველი გუნდი და ოპოზიციური სპექტრი ერთსულოვანია. და თანხმდებიან, ქართულ პოლიტიკაში გაცილებით მეტი ქალი იყოს და საკანონმდებლო საქმიანობაშიც მათი როლი მნიშვნელოვნად გაიზარდოს. ყოველი სიტუაცია, რომ ასეთი დაბალი წარმომადგენლობა გვაქვს საკანონმდებლო ორგანოში ქალებს, ეს თავისთავად ასახავს იმას, რომ არ არის თანასწორი გარემო. კონკურენცია ნიშნავს იმას, რომ მზად უნდა იყოს შეჯიბრისთვის, როგორც კაცთან, ასევე ქალთან, როგორც ახალგაზრდასთან, ასევე უფროსთან. ერთ პოზიციაზე ყოფნის მიუხედავად სახელისუფლებო გუნდში მოიპოვება განსხვავებული აზრი და გიორგი ვოლსკის კითხვებით საკანონმდებლო ინიციატივას უკავშირდება. ხარს უჭერ, მაგრამ კითხვას უსვავ ჩემ თავს. ეს ხელოვნური პროცენტი არის კი გზა იმისათვის, რომ ქალები აქტიურად იყვნენ ჩართული პოლიტიკაში. საქართველოში გენდერული სტერეოტიპის დასამსხვრევად კანონში ცვლილებების შეტანაა საჭირო, რომელსაც მხარდაჭერა და ლობირება მართლ პარტიასთან ერთად პოლიტიკურმა ძალებმა უნდა გამოუცხადონ. თუმცა ყველაფერი მაინც საკონსტიტუციო უმრავლესობის შემთხვევაში ქართული ოცნების პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული. ამჟამად საქართველოს პარლამენტის 150 დეპუტატიდან 23 ქალია, რაც პროცენტებში 15-ს შეადგენს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტმა სამ ლოკაციაზე სპეცოპერაცია